ისეთი პრობლემატური საკითხი, როგორიც თაობებს შორის ურთიერთობაა, ექსპედიციებში საკმაოდ საინტერესოდ და იოლად წყდება. უფროსი გამოცდილია, უმცროსი მისგან იღებს მაგალითს და სწავლობს. ამ დროს ასაკობრივი განსხვავება ძალიან არ შეიგრძნობა. აბუებისა და შვილიშვილების არ იყოს, ყველა თითქმის ერთნაირად იქცევა და ფიქრობს. უფროსები თავიანთი ოცნებით გაბერილ ბალიშებს უმცროსებს გადასცემენ და თვითონაც მათ გვერდით ბერმუხებივით დგანან. გამიჩნდა ეს ოცნება და თანაც ის დიდი სურვილი, რომ ერთხელ კიდევ მართლაც აი ჩავისუნთქო ეს ზღვის ჰაერი. აი როგორ იცი ნავით რომ გადიხარ, ან იახტით რომ გავა. იმას შედარება არაფერს არ შეიძლება. გინდა გამთიადა, გინდა დაღანება, გინდა დიდი შტორმი იყოს. აი მას არ შედარება არაფერი. შიშიც არის, რისკიც არის, ყველაფერი არის, მაგრამ ისეთი კარგი. როგორ აგიწევთ? ერთი დიდი მოგზაურობა ახლა ისე გულით მინდა და რატომღაც მგონია რომ ფიზიკურად ჯერ კიდევ შევწე. რაღაც აი განსაკუთრებით თქვენთან დაახლოება ახალგაზრდებთან მომცე სტიმული და ღმერთი მომცემს იქნებაში ვასრულობების მეცოცნე. მინდა ძალიან. ელცი. გამოვა. არა, მაქვს დიდი სურვილი მაქვს. ნამდვილად ძალიან დიდი სურვილი მაქვს. ისე რომ სუმაგაზო ფიქრობ. პრობლემების სხვა ძველი, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ოცნება მაინც არ მინდა გავწყვეტო, იმიტომ რომ მინდა ამით სიცოცხლე გავაგრძელო. ბალიშები იბერება ოცნებებით. ბალიში, ჩემ ბალიში ჩავახუტები და ვიოცნებებ. თუ შესრულდა რამე მაგის მსგავსი, რაც მე მაქვს, ხოლო თუნდაც იმისი ნახევარი, გინდაც იმის ნახევრის ნახევარი, ჩემზე ბედნიერი კაცი არის. დანარჩენს მე ახალგაზრდები გადმოგილოცავთ ოცნებებსაც და სურვილებსაც. გააგრძელებთ. ჩემი შვილიშვილიც მოვა. ერე ისიც ის მინდა გავზარდო იახწმენად. სულა კარგი ვასწავლოს. ძლიერი ბიჭი მინდა იყოს და თან მეოცნება მინდა. გავუში იყოს მეოცნება. გავუში ვიღაცამ თქვა შერეკილია. თვითონ იქნება ბედნიერი ცოცხლებს. არც ესეა.